მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ ეზი. ამ ვიდეოში იხილავთ სასმელების დაგემოვნებას. ხო, ყველას გილოცავთ შვებას. მადლობა ორი გამომწერი რომ მომეტ წინა ვიდეოს შემდეგ, კარგია მაინც, არა უშავს. და დღეს დავაგემოვნებთ ესეთ სასმელებს რა. დავიწყოთ, მოდი აქედან. ღირდა ლარი და 60. ფასდაკლებაში არ იყო. სახელი Ice Tea ქვია. დავასხათ და გამოიყურება აი ესე რაღაც ყვითელი ფერია თითქოს, მაგრამ არ არის. სუნი ჩვეულებრივი ცივი ჩაის სუნი აქვს და ცუდი არ არის. აი მე მგონი ეს განასინჯი არა მაქვს, მაგრამ ასე მგონია ამასაც იგივე გემო იქნება, იმიტომ რომ ესეც ცივი ჩაია და ამას დავუწერ 10-დან 7-ს რა. გადავედით შემდეგზე, მაგრამ აქვე მოვიტანე წყალი, იმიტომ რომ გემოები ბევრი ერთად რო გავსინჯო, მერე შეიძლება ერთის გემო არ მომეწონოს და კაი იყოს და გავსინჯოთ ფიუსთი. ნუ ფერი როგორც ხედავთ, ზუსტად ესეთია, ოღონდ ცოტა მუქი. ცოტა დავასხათ. სუნი ზუსტად იგივე აქვს. 8-10-დან ეს ძალიან გემრიელი იყო, მაგრამ 9-ს ვერ დავუწერ, ბოლოს ცუდ გემოს ტოვებს. გადავედით შემდეგზე. ესეთი რაღაც სპეზი ქვია. კოლა ორენჯ მიქს, რაღაც კოკა-კოლაა მე მგონი. კი, კოკა-კოლა და ფორთოხლის არომატითაა, ეგრეა წერია. წესით ეგრე უნდა იყოს. აჰ, რა საშინელება სუნი აქვს. რისი გემო აქვს? კოკა-კოლის გემო აქვს, მაგრამ ძალიან გაზიანია. ანუ კოკა-კოლის ლაიმის გემო აქვს. 10-დან 7 და ეს ღირდა, ავი, ფასები დამავიწყდა ამისი. ორ ნახევარი და ეს ღირდა 3 ლარი. ამას დავუწერ 10-დან 7-ს. გადავედით შემდეგზე. ბორჯომის ლიმონადი, რომელიც მგონია რომ ფავორიტი იქნება აქედან, ტარხუნა. ზუსტად ტარხუნის ფერი აქვს, ოღონდ ცოტა ფერდაკარგულია. რაღაცა საშინელება ფერი აქვს, მაგრამ სუნი აქვს ზუსტად ტარხუნის ლიმონადის. ტარხუნის ლიმონადია, ტარხუნის ლიმონადი მიყვარს. 8-ს დავუწერ. ფასი ღირდა ეს, მე მგონი 2 ლარი. ხო, 2 ლარი ღირდა. გადავედით შემდეგზე. მისტერ ბროუნი ქვია ამ ყავას. და ღირდა 3.5. მაგარი ქილა აქვს, რაღაც ისეთი არ არის ესენი რო იქუჩება. და დავლიოთ. ფერი. რძიანი ყავის ფერი აქვს. ესე გამოიყურება. აუ. 10-დან 10 ყავისთვის არის ძალიან იაფი. 3 და რაღაცა და ძალიან გემრიელია. აი ძალიან. გავუშვით შემდეგი 4 ლარიანი წყალი. ლიმნის არომატით. კარგით, მოდი. საშინელება შარდის სუნი აქვს. მართლა შარდის სუნი აქვს და ეხლა ეს როგორ უნდა დავლიო? ეს არ იყიდოთ. ვაიმე რა საშინელება გემო აქვს. აი, ეს არ იყიდოთ არასდროს. არც მოგინდებათ ალბათ 4 ლარი ხის თან წყალი. და გავსინჯოთ ეხლა ბოლო. კაბისა. დაიცა ამას ნიშანი დაუწერე? ნული რა თქმა უნდა. ეს ღირდა 3 ლარი. აი ეს უკვე კაია. სუნიც კაი აქვს და გემოც.. მანგოს გემოთია. ამას ვიყიდი ხოლმე 9-ს დავუწერ ამას. და დასასრულს მივახლოვდით. მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე და ძალიან გთხოვთ არხი გამოვიწვევთ, ავიდეთ 700 გამომწერზე და აქედან დაგემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე და აბა ჰო.